არის ორი საქართველო გვაქვს ჩვენ. ერთი რომელიც უნდა გქონდეს და მეორე რომელიც გვაგდა დაგვრჩა ჯერჯერობით. და შეიძლებოდა რომ ასე არ ყოფილიყო საქმე, უკეთ ყოფილიყო საქმე. ახალი ხელისუფლება 2003 წელში, იმიტომ გაგვიხარდა ალბათ ბევრს, რომ ველოდით პრობლემების მოგვარებას, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, სიღარიბის დაძლევას, სამუშაო ადგილებს, სოციალური პრობლემების მოგვარებას, ეკონომიკის წინსვლას. სამწუხაროდ ვერც ერთი ეს დიდი დაპირება ვერ შესრულდა. და ამაზე აღარ საუბრობენ სამწუხაროდ ეხლა. ეხლა გვეუბნებიან, რომ აი მოვიცდით თქვენთვის და სარგებელს ნახავთ მომავალ 4 წელიწადში. 8 წელი ჩვენ სარგებლობდით, თუ ახლა ჩვენი სარგებლობთ. საქართველოს ბედი წდება. ხალხის ბედი წდება. შელახული, ესე იგი, პიროვნული, ესე იგი, საქმე და შელახულია სახელმწიფოებრივი საქმიანობა. სახელმწიფოს კარგავთ ადამიანის პიროვნული შელახვა დასრულებულია უკვე, ამაზე მეტად უკვე აღარ შეიძლება. ამიტომ ხალხს მე ყოველას ურჩევ, რომ გონიერება როდესაც მივალთ საარჩევნო მაგიდასთან, დავფიქრდეთ, ნუ ვიჩქარებთ. კოალიცია მიდის არჩევნებზე, მიდის პროგრამით და თავისი მისიის შესრულების შემდეგ, თავისი დანაპირების შესრულების შემდეგ, რა თქმა უნდა დაიშლება. იმიტომ რომ კოალიცია ეს არის მრავალპარტიული წარმონაქმნი, ჩვენ სააკაშვილივით არ ვაპირებთ იმას, რომ მივიდეთ ხელისუფლებაში და იქიდან აღარ წავიდეთ არსად. კოალიცია როგორც მრავალპარტიული წარმონაქმნი თავის დაპირებებს, რასაც დღეს პირდება ხალხს, ბიძინა ივანიშვილი და კოალიცია შევასრულებთ და ამ შესრულების შემდეგ კოალიციას შემოვალი პარტიები რა თქმა უნდა გააკეთებენ თავის არჩევანს. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა მრავალპარტიული დემოკრატია. არავითარ შემთხვევაში ამ ქვეყანაში არ მოვა ხელისუფლება, რომელიც აღარ წავა.